შეუძლებელია ინგლისურის B2 და C1 დონის სწავლა B1 დონის გარეშე. ხშირად მომმართავენ ხოლმე კითხვით, რომ IELTS-ის ჩაბარება უნდათ, მაგრამ არ აქვთ B1 დონე. და რამდენად შესაძლებელია, რომ მათ ჩააბარონ IELTS-ის გამოცდა. ჩემი პასუხი რომ შეუძლებელი არაფერია, მაგრამ პირველ რიგში გჭირდებათ B1-ის ძალიან მყარი საფუძველი. არაფერს ვამბობ B2-ზე. B1 დონი არის ერთგვარი ხიდი, რომელსაც აყავხართ ენის ელემენტარული დონიდან უფრო მაღალ დონეზე. IELTS-ის მაღალი დონის გამოცდა შესაბამისად ეს ხიდი აუცილებლად უნდა გადაიაროთ. ადამიანებისთვის, რომელსაც უკვე აქვთ B1 დონის რაღაც საფუძველი, მაგრამ არა აქვთ მყარი B1, ან აქვთ A2 დონე და უნდათ B1-ის შექმნა, შევქმენი ვიდეო კურსი, რომელიც ძალიან სწრაფად დაფარავს B1 დონეს. სულ გაგრძელება 14 კვირის განმავლობაში და მიუყვება Destination B1-ის ძალიან ცნობილი B1 დონის წიგნის სტრუქტურას. ყოველი კვირის დასაწყისში ვაგზავნი 3 ვიდეოს, პირველი 3 იუნიტისას ამ წიგნის. ასევე ვაგზავნი Word-ში დამუშავებულ მასალას, ვაძლევ დავალებებს და კვირის ბოლოს ვაგზავნი პასუხებს, რომ გადაამოწმონ. პირველ ჯგუფში ადგილები უკვე შეივსო, 3 კვირა არის რაც მუშაობ და საკმაოდ წარმატებით მიდის ეს პროცესი. ადამიანები მწერენ, რომ ძალიან კმაყოფილები არიან და ძალიან ბევრ რაღაცას იგებენ ინგლისურზე, ძალიან კარგ საფუძველს იქნიან, ამიტომაც გადავწყვიტე, რომ გავხსნა მეორე. მოკლედ, თუ გინდათ, რომ B1 დონის ძალიან მყარი ინგლისურის დონე შეიქმნათ, რაც შეიძლება მოკლე დროში, 14 კვირაში, მომწერეთ B1 პირად შეტყობინებაში და გაგიზიარებთ პირობებს. აქვე გეტყვით, რომ კურსის ღირებულება არის 320 ლარი. რატომ არის ეს ვიდეო კურსი კარგი? იმიტომ რომ ეს არის მხოლოდ ვიდეო კურსი, გიგზავნით განაწილებულად, რომ თქვენ არ დაგეზაროთ, ან არ დაკარგოთ დისციპლინა და თუ ნაბიჯ-ნაბიჯ მიუყვებით ამ კურსს, დამერწმუნეთ 14 კვირაში ძალიან მყარი B1 დონე გექნებათ. კურსს დავიწყებ ივლისის პირველი კვირიდან, გაგრძელდება 14 კვირის განმავლობაში და რომ არ დარჩეთ ამ კურსის გარეშე, მომწერეთ რაც შეიძლება მალე, რეგისტრაციისათვის დაგჭირდებათ რომ გადაიხადოთ მხოლოდ 170 ლარი. კურსის დაწყების დღიდან ჩარიცხავთ დარჩენილ თანხას 150 ლარს და 14 კვირის განმავლობაში მიიღებთ ვიდეოებს, PDF-ებს და ყველაფერს იმისათვის, რომ თქვენი ინგლისური გახდეს B1 დონის.